როცა დიდების შოუს სტუმარი დაიბადა, საუდის არაბეთში ჯერ ნავთობი აღმოჩენილი არ იყო. არც ჰიტლერი იყო გერმანიის მთავარსარდალი. და ტიფლისი სულ რაღაც 2 წლის გადარქმეული იყო და დაერქვა თბილისი. მაშ ასე შეეგებეთ. ქართული ტრადიციული საჭურველის ოსტატი თეიმურაზ ჯალაღანია შეეგებეთ. მოგესალმები. აცხადაიათუნა, ასე და მოგესალმები. დავზანდით. აი აქ იყოს თქვენი ადგილი, აქეთ ჩემი იყოს. საოცრებებს ქმნით ნამდვილად. რამდენი წლის ბზანდებით? 82-ის გავხდები 28 სექტემბერს. 82 წლის. რა გეტყობათ ახლა თქვენ 82 წლის? არ ვიცი, რა ვიცი. მაგარ ჯანზე ხართ რა, აშკარად რა. ხო, ისე ზრიერები ჩვენ 5 ზმანი ვიყავით საერთოდ. მართლა? კი. ახლა მედავში მარტო. ხო. 4-ვე. мама ჩემი იყო ნოე ჟორდანის ოფიცერი. თურქეთის ომში ის და ყველგან კიდე. ეხა თქვენი ბავშვობით დაიწყოთ. თქვენ ახალ აბანოს უბანში მაცხოვრებელი ვარ. ბოტანკურ ბაღში გავიზარდე, ნარიყალაზე გავიზარდე, ბავშვებით თამაშობდით ომობანას. ნარიყალაზე ციხეზე. ციხეზე, ხო. ვაკეთებდით ესე იგი ხის ისა დამბაჩებს, ხის ოფებს და საიდან დაგიწყიათ. ხო. და ეხლა იყო ისე რომ აზერბაიჯანელი იყო, სომეხი იყო, ქართველი იყო, ქურთი იყო, ყველა ჯულის ჩვენ სულ კაი მეგობრები ვიყავით. ესე ჩქორება იცით ხო კარგად? ბატონო, ენები კარგად, სომხური სუბთაც ვიცი, აზერბაიჯანული სუბთაც ვიცი. მარტო თავისი ენა იცოდა ყველამ, სხვა ენა არ იცოდა და იმიტომ. ქართველი ქართულად, სომეხი სომხურად, აზერბაიჯანული. როგორ ვისწავლე დღესაც არ ვიცი. რა ვიცი, არაფერს ვაშავებდი ჩვენ. თუთას ჭამდით, ბალს, ალუბალს ატამს რაღაცას ბავშვები ვიყავით ამ შიმშილი იყო საჭმელი არაქუა მაგრამ იმათ გადაგვარჩინეს იმ ბაღმა იქ გავიზდა ჩვენი დედა ის ბოტანიკური ბაღი ხო და მე რუსა ერთ შენიერ დღეს მაშინ ვიქნებოდი 10-11 წლის ერთ-ერთმა ჩემმა ძმამ წამიყვანა ისა სადაც ახლა სპორტის სასახლეა იქ იყო საბურთალოს ბაზარი ხედავ ერთი კაცი დამბაშას ყირის იქა ძველებურ დამბაშას ხო და ჩახმაგი დამტრეული ქონდა და კონტაქტის დამტრეული იყო. და ეს მომეწონა მე რა და ხო ავტომობილს თამაშობდი და ფული არა გვა მაგ და რა გიყიდო მე ეხლა ცოტა რაღაცა მაქო და იყიდა ისა. წამოვიღე მე 2 დღე ვეწვალე გავაკეთე ყველაფერი გამომივიდა. გასაპარაკო. კი. ესე იყო. თქვენ გინდოდათ მომღერლობა, ხო? დიახ. კონსერვატორიაშიც ისწავლეთ. ხო, ეხლა იცით როგორ იყო? ტენორი იყავით. კი, ტენორი. კონსტორი ვარ. კი, კი. ჯერ მუსიკალურ სასწავლებელს დავამთავრე მე. პირველი არაყიშვილი სახელობის ბათუკრავეშვილთან ქონდა შეხება. ხო, ბათუკრავეშვილი კიდე წამიყვანა ლამარო გოგლიშიძემ რომ გამასინჯოს კიდე იმას. რაზე იცი? რომ დაედგინათ, ესე იგი, ტენორი ვარ, ბარიტონი, ბანი. და რო შევედი კლასში კონცერტორში ამიყვანეს და იქ რო გააღო კლასი როიალი ყველაფერი და მესანიებო მიყავდა. შევედი და რო ნახე ისეთი ლამაზი კაცი, ლაქის ტუფლები, სუფთაც ყრიალა. ეს ტანსაცმელი წკრიალა, თვითონ ლამაზი კაცი, ვიზაღი სადა ვარ კაცო. გამეკვიდა ყველაფერს გეფიცები, ისეთი ის გეგონება სად კაც ვარ რა. მამღერა ყველაფერი, რას მევკარა? მე მეტალ ხაროში надо работать. Работать надо, конечно. პატარა ბიჭი ვიყავ, მე ის ხარ ვიყავი, კარუზო. ხო და ესე იყო. მუსიკას რატო დაანებეთ თავი? რატო არ გაყევით სიმღერას? იქაც ვივარგებდი, ვიგიტობდი მესამე, მეოთხე, მეხუთე ასე რა, არ სადა შევყავ. აქ კიდე პირველი ვიყავი. აბა როგორ? მე ახლა თქვენ ნაკეთობებთან გადავინაცვლე. ხო. საოცრებებთან. თავი მგონია მუზეუმში ოღონდ პირდაპირ გეტყვით. ამას როცა უყურებ. ეგ არის ბებუთი. ეს არის ბებუთი? ამას ქვია ბებუთი? კი, კი. ეს რითია? ეგ არის ხემს ხალი. აუცილებელი ხალის ხე უნდა იყოს. აუცილებელია? კი, და სუბუქია თანაც. დასამუშავებელი ადვილია. აჰა. და კიდე არის ესე იგი სპილოზვლის დეტალები. ეს კეთდება 2 ნახევრისგან კეთდება ეს. ა მე წებდება? კი, ისე წებდება არცა ჩანს, ხედავ? ხო და ეგ გამიკვირდა. ხო. თუ არა, არ ემჩნევა. ხო, ესე ესე
რონაითო წებებთ ისე? ეგ უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, ვინაკეთებს და რა აკუტა. ეს სპილო ზვალია, ხო? სპილო ზვალი, მამონტი ზვალი, ყველა ზვალი მიდის. ისა ეშვი იმისი, ვეშაპის ეშვი, სქელი. აი ეს რა არის? ეს ოქროს ჩასმული. ეს ოქროსია? მავთულებია? საფი ოქროსი ჩასმული. კი. რა, აუ რა მაგარი. და საიდან იყრება? აქედან იყრებს, ნახეთ? აა. აქედან ჩაყრი? აქედან ჩაყრი? პატარა ქაღალდის იმას გააკეთებ, ძაბრს. ძაბრს, ძაბრს. და ჩაყრი იმითი, ჩაყრი, ჩაყრი, ჩაყრი და მე ამას დაახურავ. და მე ეს მიდის ამაში. კი, ეს ახლა გეტყვი. როგორი მექანიზმია ეს? აგის. ამასაც ფეთქი უნდაკეთებ? ყველაფერს, ყველაფერს, ნორიდან. ესე იგი, ეს რა ქვია? ეს უნდა ახლა დავტენოთ ეს თოპისა, დამბაჭა. როგორ? ახლა. აი ახლა დამბაჭო დავტენოთ, ამისათვის საჭიროა პირველ რიგში ჩავყაროთ დენთი. დიახ. აქედან იღება და თლი ხუთამდე, მაგალითად. და დავკეთე 3 4 5. ხო, დავკეთე. ეხლა პატარა ქაღალდია ნაჭერი ჩავდებ შიგ. ეს შომპოლია? უი, შომპოლიც. აქეთ შომპოლით ტენავ იმას, ქაღალს ან ნაჭერს. ხო, რა არ გადმოგვეყაროს? არ გადმოიყაროს, აქეთ დადე, ფიქით დადე, ხო. ხო და მე ტყვიას ჩადებ, ბურთივით არის ეს ტყვია, რგვალი. დიახ. ჩადებ. და ამასაც ან ქაღალს ან ნაჭერს პატარს ამასაც ესე იგი შემდეგ ესე იგი ამას თავის ადგილზე მიუჩენთ კიდე აი ნახეთ აქ ნახრეთია ის რო ჩავყარე აქ მოვიდა გამოვიდა აქამდე აჰა აქაც ვაყრით მე ამას გადმოვწევთ უკვე და როდესაც უკვე გადმოვწევთ ამას ახლა თქვენ გაისურვეთ და ამას რო მოხდება ნაბერწკალი და აქედან წავა და ბუხ სეკუნდი უნდა წავიდა. აა ამას მოხდა. აქ ხოჩე კაჟიდევს ეხა. ნაბერწკალი იქ წავიდა, იქიდან იქ წავიდა. ამანე დაწვა. ხო. თუ დაისრო. აი გასროლა და რამდენიმე აი წამიდა რაღაცა უნდა, ხო ალბათ. კი, წამი უნდა რა, ხედათ მიდის, ხო. ნუ რა მაგარი. ესეთები არ ქონდა ჩვენებს დამცავები? ეგ უფრო ევროპულებს აქვს ეს დამცავ. ჰა. ქართულებს არა. თოფი მაინც. კავკასიურებს არა. საოცარი ჯერ ერთი უნდა მოვიტანო ეს საოცარი. დიახ, დიახ. ესეთი მხოლოდ მუზეუმებში მაქვს ნანახი. დედა რა სიმძიმე ყოფილი. საოცარი ნამუშევარია. ეს თქვენი გაკეთებულია ყველა. ყველაფერი ჩემი გაკეთებულია ახლა. ე ლულას ადიშობეთ. ეს ბატონოთა ლულას მე ხო ვერ გავაკეთებ ახლა რა. ლულა მაჭახელაში ბათუმში სოფელია სადღაც ბათუმთან ისინი აკეთებდნენ ლულას, ლულის გაკეთებას ბევრი დრო უნდა ძალიან. და მე ლულები ბევრი მაქვს. მე რომ ოსტატობდი, მოქონდათ 3 ლულა, 5 ლულა, კახეთში ზოგს ღობებად ქონდა თურმე გაკეთებული. ძიმია ეს ლულა, ნახვისკენ, ნახეთ რა მსქია. ხო, არა, აშკარად ძიმია. ძალიან სქელია და იმიტომ ნახე რა მსქია. უი დედა, აი. და ყველა ეგეთი არ არის, არის სუბუქებიც. ჩვენთან ერეკლეს მუზეუმში მაქვს ეგეთი თოფები ნანახი. ეს თოფი არის ახლა ლულა ხო არის თურქული ლულა. ამიტომაც თურქულ სტილზე გავაკეთე ძვლებიც მე. აჰა. ხო და ისე გავაკეთე, მაგრამ დიდი ნაშრომია, ძალიან დიდი. არა, საოცარი ნაშრომია და მაგიტო ვიძახი. კი. ესე და აი ეს უნდა მოვიტანო, ეს ოქროს ხმალი, საოცრება. გინდა ხანჯალი, გინდა ხმალი. მაგრამ ეს პრაქტიკულად ალბათ ორივე ერთად არის ესია, ხო? კი, არა, ესე არა. ხმალი აქეთ იკიდებ. აა, იქით, იქით. მაპატიეთ. აბა როგორ? მე აქეთ დავდგები. მომზანეთ ახლა? კარგი, ვარ. ხმალი ესე დაიჭირეთ ესე, ეს ხანჯალი. აქეთ დაიჭირეთ შუი. დიახ, მიჭირავს. ეს აქეთ. ასე. კი, ეს ამას საკიდები აქვს ახლა? ბატონო თუთა. საკიდები აქვს ამას. ისე გავსწორდი, რიპით დამეკარგა. საკიდი აქვს აქ ორი, ნახეთ? დიახ. და ეხლა აიღეთ ეს, კარგად მოგითხრეთ და ამოიღეთ ხმალი. მითხო სამრე, ჰეი, და ამოიღეთ, აბა, ხმალი, ხმალი, ხო. ამას დავდებ. ხო. აქ მოგიდეთ ხელი, აქა ცოტა აქა და აიბა, უცებ ამოიღეთ, არავინ არ არის აქა. ჰეი! აი საოცარი ნაშრომი რო არ ნახოთ.
ეს ძვალია. შუაში ძლებია, კი, ძლებში არის ოქრო ჩასმული. ეს ოქროა, ესეც ოქროა. არა, ესეც ოქრო, ხო, ეს მეტალში ოქრო ჩასმული. მეტალში ოქრო. ეს კი ძვალი, ძვალში ოქრო. ეხლა ეს ხელობა ამას ქვია ზარნიში, კი? აჰა. და როგორ აკეთებთ? ხო. ეხლა ზარნიშზე მითხარით რა? კი. ღმერთ მოაცხონოს, თქვენ კარგად იყავით, ბატონი გურამ გაბაშვილი იყო ესეთი. დიახ. გაბაშვილების ჩავმოვალე და ნაცსავი. სახელოვნებო ხატრების. აიო, მე საფრანგეთში ვიყავი ეხლაო. და გამოფენაზე ვიყავი იქო. აი ეს ხელობო, მე ბევრი ვიწვალეო. ციგერები ვქეკეო, იქით, აქეთ, ყველაფერი და ღამები არ ამძინებიო და მივახსიე ამის საიდუმლოებასო. როგორ კეთდება ესო? მე მინდა რომ ეს შენ გასწავლო და შენ სხვებს ასწავლო. და წინათ კიდე ისეთი ისიყო ხალხი, ეგოისტი ხალხი, ეხლაც არის. ეხლა მარტო მე მყავს მოწაფები, არავის არ აქვს მოწაფი. ყველას მარტო თავის შვილი ყავს. სხვას არ ასწავლის რომ მოკლა. აქტაშია. ხოდა ეს იუველირული სამუშაოა, ეს ოღონდ დიდ მასშტაბებზე რა. იუველირი კიდე ჩვენთან ეხლა უნდა მეთქვა არაფერი არ არის რა. სერიოზულ გეუბნებით, ეს ეს სხვა რაღაცაა. სხვა რამეა. ხო. ეს არის აი რა გითხრა. ღმერთისგან ბოძებული ეს საქმე. ჩვენი მტრები, ესე იგი, რატო ეშინოდათ ჩვენ ქართველების? კარგი მეომრები იყვნენ, კაი ვაჟკაცები და კარგი იარაღსაც აკეთებდნენ. გამიგეთ? ხო, ეთქობა. კარგი წუთობაც იცოდეთ. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის რა. ძალიან მაგარი ამბები მომიყევით და უღრმესი მადლობა ბატონო. თეიმურაზ დაიხარეთ. ძალიან ბევრ ამაში გავერკვიეთ. იცოდეთ, იცოდეთ. აი უღრმესი მადლობა აი ამ არაჩვეულებრივი ხელობის სიცოცხლისთვის და იმისთვის, რომ მოსწავლეები გყავთ და ამას გადასცემთ თაობიდან თაობას. მე მაქვს პატარა საჩუქარი და მალე აკეთებ ჩვენ ფურცლების უკან 500 ლარიანი ვაუჩერი, სასაჩუქრე ვაუჩერი. ეს არის ჩვენი მეგობარი კომპანია, მრავალ პროფილური საწარმო მეგობრობა. თუ რამე დაგჭირდებათ, სარემონტოთ, ვიტრაჟები, ფანჯრები, ჟალუზები, რა ვიცი, ყველაფერი არის. აი დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მომგზავრებისათვის. ჩვენი სტუმარი იყო ბატონი თეიმურაზ ჯალაღანია, საჭურველის ოსტატი. Ну, начинай, давай.